საქართველოს ბანკი კი განათლების მხარდაჭერას აგრძელებს. ამ პროცესში ის განსაკუთრებული პროექტი იდეათეკა ჩვენთვისაც და რეგიონის სკოლებში ხსნის და ხსნის ახალსირცეებს წიგნებით, კომპიუტერებით, STEM სწავლების ხელსაწყოებით და სხვადასხვა ტექნოლოგიებით აღჭურვილი. საქართველოს ბანკი პროექტს ქართული წიგნის ინსტიტუტთან ერთად ახორციელებს და გუშინ უკვე ბოლნისის მეხუთე საჯარო სკოლაში არც მეტი და ნაკლები რიგით მეოცე. ალბათ შეიძლება ითქვას, რომ საიუბილეო იდეათეკას გაიხსნა. დეტალებს იდეათეკისა და მისი მნიშვნელობის შესახებ თიკონ ათმელაძის სიუჟეტიდან შევიტყვით. აქ რო შემოვედი ძალიან გამიხარდა და გაოცდი, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი გარემო დამხვდა. აი ისეთი გარემო რო წიგნის წაკითხვას მოგანდომებს. ამ ოთახში პირველად რო შემოვედი, აღფრთოვანდი, ძალიან გამიხარდა. ძალიან ანუ განსხვავებულია სკოლისგან და მეთქი ალბათ ბევრ წიგნს წავიკითხავ, ალბათ ეს გავაფიქრე. ეს ქალაქ ბოლნისის ნომერ მე-5 საჯარო სკოლაა. 500-ზე მეტი მოსწავლით, ბევრი წარმატებით და ახლა უკვე იდეათეკით, ციფრული ტექნოლოგიებით, ლაბორატორიით და რაც მთავარია, წიგნებით სავსე. წიგნის კითხვისას სხვა სამყაროში ინაცვლებ. რეალობას წყდები, ახალი ცხოვრებით ცხოვრობ, უამრავ თავგადასავალს აგროვებ, ასე ფიქრობენ ამ სკოლის მოსწავლეები. თან არამხოლოდ ფიქრობენ. იდეათეკის შექმნა სკოლას ახალი სიცოცხლე შესძინა, ახალი შესაძლებლობები გააჩინა. ბავშვებისთვის ყოველდღიურობა უფრო საინტერესო გახადა. ბევრი რამ შეიძლება დაკავდე, მაგალითად წიგნები წაიკითხო, ასევე კომპიუტერული პროგრამები ან რამე შექმნა. ასევე ისეთი ჩუმი ადგილია, რომ დაწყნარიც არის ისეთი ადგილია წიგნის წაკითხვას მოგანდომ. მეგობრებთან ერთად შეგვიძლია წავიკითხოთ წიგნი. აი რამეში დახმარება თუ გჭირდება და შესაძლებლობა არ გვაქვს რომ სახლში კომპიუტერი გამოვიყენოთ, აი აქ შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. წიგნის გარდა ალბათ შეიძლება თუსატეხებს ავიღო და გავაკეთო, იმიტომ რომ მეყავს ზოგადად აზლები და როცა იცი რომ ვიღაც შენზე ზრუნავს იმისთვის რომ კარგი მომავალი გქონდეს, შენც პასუხისგებლობას გრძნობ რომ პატარა რაღაც მაინც გააკეთო. ასე გითხრა მეცხრე ა კლასის მოსწავლე ლიზი გავაშელმა. იდეათეკის მთავარი კონცეფცია და მიზანიც ესაა: რეგიონებში მცხოვრები ბავშვების განათლების დონის ამაღლება. სკოლის დირექტორმა მადონა ლომსაძემ ჩვენთან საუბრისას აღნიშნა, რომ როცა მისი მოსწავლეები რეგიონს დატოვებენ, დიდ ქალაქში წავლენა საერთოდაც ქვეყნის საზღვრებს გარეთ, უნდა რომ მათთვის უცხო არაფერი იყოს. ეს სივრცე კი ამ მიზნისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი აღმოჩნდა. იდეათეკა მხატვრული ლიტერატურასთან ერთად STEM განათლების მისაღებად საჭირო რესურსებზე ხელმისაწვდომობასაც ქმნის. მოსწავლეებიც როცა პირველად შემოვიდნენ ამ სივრცეში და როცა ნახეს მათი გაოცება, აღტაცება, ბედნიერი სახეები დღესაც თვალიდან არ ამონდის. აქ უბრალოდ სასიამოვნო ის არის, მათაც აღნიშნეს ეს, რომ ერთ სივრცეში შეუძლიათ წიგნშიც მოიძიონ ინფორმაცია, ტექნოლოგიების კომპიუტერშიც ნახონ, იკვლიონ და ასე შემდეგ. მათი ემოციაც არის ზუსტად ასეთი, რომ როგორ შეიძლება აქ არისწავლო, როგორ შეიძლება ამ სივრცეში არიფიქრო, არიაზროვნო და არ წაიკითხო. ამ პროექტს საქართველოს ბანკი საქართველოს წიგნის ინსტიტუტთან ერთად 2019 წლიდან ახორციელებს. ბოლნისის იდეათეკა კი საიუბილეო მე-20 აღმოჩნდა. ძირითადი აქცენტი მაღალმთიან, საზღვისპირა და ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებს ეკეთება. ამ დროისთვის კი ბანკის მხარდაჭერით 9000-ზე მეტ მოსწავლეს ფორმალურ და არაფორმალურ განათლებაზე ხელმისაწვდომობის შესაძლებლობა გაუჩნდა. საქართველოს ბანკის კორპორატიულ პასუხისმგებლობის ფარგლებში მნიშვნელოვანი პრიორიტეტი არის განათლების ხელშეწყობა. აქედან გამომდინარე, 2019 წლიდან რეგიონის სკოლებში ხსნით იდეათეკის სივრცეც, რომელიც არის მულტიფუნქციური საგანმანათლებლო სივრცე მოსწავლეებისთვის. ამ პრიორიტეტს საქართველოს ბანკი, რა თქმა უნდა, მხარს დაუჭერს, გააგრძელებს და შემდეგ წელს კიდევ უფრო მეტ იდეათეკას გავხსნით რეგიონის სხვადასხვა სკოლებში. წიგნის ინსტიტუტის მიზანი, როცა იდეათეკის პროექტს ქმნიდა, თავიდანვე ის იყო, რომ იმ მოსწავლეებისთვის, რომლებსაც წიგნის კითხვა უყვართ, უფრო მეტი შესაძლებლობა მიეცათ. თანამედროვე ავტორები გაეცნოთ, თვალსაჭირი გაეფართოვებინათ. მათ კი, ვისაც ლიტერატურული სამყარო სკოლა ჯერ კიდევ არ გაუხსნიათ, ამ სივრცეში ფეხის შეტყმაში დახმარებოდნენ. კითხვა არის ის ინსტრუმენტი, რომელიც მომავლის ადამიანს ყველაზე მეტად დასჭირდება. კითხვის საშუალებით შეიმეცნებს სამყაროს, განათლების საფუძველი არის კითხვა და შესაბამისად ასეთი სივრცის არსებობა, სადაც არა მარტო ძალიან ბევრი წიგნი, არამედ მათ შეუძლიათ რომ მოიპოვონ სხვადასხვა ინფორმაცია იმუშაო პროექტებზე, გაცვალონ ერთმანეთში აზრები, მათ მხოლოდ დაეხმარებათ იმაში, რომ უფრო მეტი გაიგონ, უკეთესად ისწავლონ და სწორედ მომავალი მეცნიერები, მომავალი შემოქმედები გაიზარდონ.
დღეს სკოლის მოსწავლეებთან დედო გორგილაძის შეხვედრით დასრულდა, რომელიც მათ წიგნის კითხვის მნიშვნელობაზე, ახალ შესაძლებლობებზე, მუდმივი მოქმედების არსა და განათლების მიღების შედეგად, რომელშიც გახსნილ უამრავ სივრცეზე ესაუბრა. ეს მართლაც ჯაჭვური პროცესია. სკოლოკი ის სივრცეა, სადაც ბავშვი ყალიბდება, თავის პიროვნებას ავითარებს, სურვილებს და მისწრაფებებს იყალიბებს. შესაბამისად, ვიცო სკოლაში გაქვს სივრცე, სადაც საკუთარი უნარების განვითარება შეგიძლია, მომავალში უფრო ფართო სამყაროში თავის დამკვიდრებაც უფრო მარტივი ხდება.